გამარჯობათ მეგობრებო. ბაბუაც მოვიდა და ვერ მოვასწარი გადაღება როგორ შეხვდნენ ერთმანეთს. კისერზე ჩამოეკიდა. ბაბუა შენ მოხვედი? ვერ მოვასწარი. რაც მოვასწარი ესაა. იო. ისი არა, ჩემი მტერი, შენთან უნდა ყოფნა. გემზადე. რაღა დროს ძილია 6-ია საათი, მე ვის უნდა გეიღვიძოს? რა ვიცი, არ გაგზავნა. მოკლედ ლოგინი არ დარჩა არც ერთი ზევიდან რომ არ იგორაოს. ბებიკო. მარტო? რა ეს დამძინებელია? მოდი ძინებს ადგილო და. ნახოთ აბა, მე წავედი. არა, შენც იყავი. არა, მე საქმე მაქვს ბებო სამზარეულოში. არა, გეგო. არა, მე ვერა. მე სამზარეულოში დავალაგებ და მერე მოვალ. ეს არ ცალია ბაბუ. ჩაეხუტე მაშინ ბაბუას და ისე დაიძინე. ასე. დაისვენა უნდა. ჰა? დაისვენა უნდა. დაისვენა უნდა, არით დაიღალე ბები? უნდა დავისვენო მე. აი ესე. კაი, დაისვენე აბა, მე წავედი. დაისვენოთ ორი. რომ მკითხო, იძინებს ბაბუასთან, მაგრამ ესე არა ჩემი მტერი. ნახეთ ახლა 5 წუთში აქ იქნება, 5 წუთში. თბილია ძალიან და საყვარელი. ყველასთან უნდა. 5 წუთში დაიძინე და გაიღვიძე? არა, დავისვენე და გავიღვიძე. შენ რას დამძინებელი იყავი ბები? მე არ ვიცი რომ არ დაიძინე? არ იცი. კარი დავხურე ბაბუას? არა. ღია? მოიცა დავხუროთ რომ დაიძინოს ბებო. მერე აბა დავხურე. მე უნდა დავიძინო მარტო. დავხურე ბაბუას. მე დავიძინო. შენც დაწექიო მეუბნება. საქმე მაქვს იმდენი. რა არაა დამძინებელი. დახტის ისე მისებურად. ნათანი, შენ დამძინებელი არ ხარ ბები, მოდი რომ იქ ბაბუა დაღლილია და დაიძინოს. მოდი ჩემ. ბაბუა დამძინებელია? ბაბუა დამძინებელია, შენ არ ხარ. ბალიშები გადაყარე, გადმოყარე. გადაყარე, გადმოყარე. ხო, მოდი. აგესულთა, აი. მოდი, მოდი. აგესულთა. მოდი და ვისწავლოთ. თან დალაგებაც ვისწავლოთ, ბებო. აგერაა. აქა დასახვეტია ბებო, რომ ჭამეთ ეხლა საჭმელი ხომ ჭამეთ? ხო. ეხლა დავხვეტოთ. აქაც დავალაგოთ. ეს შენი ტკბილეული არ ისაგე. ეს მაინც ჭამთ. ტკბილეულია. ხო, მაგრამ არ მაგიდაზე? არა, დივანზე დაჯექი. ხომ იცი შენ წესები? შენ და მითხარი, არ უთხარი მე რა უთხარი? იმე კითხვა და მამიტყა შენ რა მითხარი და რა, ბებო, რა, მოდი. შენ რა მითხარი? მოდი აბა აქ, მოდი და ვნახოთ რა მითხარი. მოდი. შენ რა მითხარი? ბაბა გვიყვანს იმას იცავ? რა, თბილისშიო, თბილისში. თბილისში წაგვიყვანიო? არა, თბილისში. მოდი, მოდი. შენ რა გვიყვანს, ე? აა, თბილისში წაგვიყვანე გელაბიძიასთანო? ო, ე. და გავიწყდა? ხო, ე, დამოვიცა. რომ გაიღვიძებს, მერე უთხრათ, ბებო. არა, ახლა უთხრა. არა, ახლა ძინავს, ძინავს. რომ გაიღვიძებს, მერე უთხრათ. ახლა ძინავს, არ შეხვიდე. ბებიკო. რა ძინავს. ნახე, რომ დაიძინა? ძინავს, ხო? როგორ შობა ბაბუა? ჰა? აბა როგორ აკეთებს ბაბუა ახლა იქ რომ ძინავს? ადექი აბა მითხარ. ადექ და ისე მითხარ, როგორ აკეთებს? მოსე გააკეთა? ხო და რომ გაიღვიძებს მერე უთხარი. ბებო ეს არ დამიკარგო. რა მოსე? ეს რა ის მოდე? გასაღებს, გასაღებს და დააბიეს. ამ გასაღებს აგერე ამას. ამას ბინის გასაღებს, ა? ბინის ხო, ეს ჩიპია ბებო მის. რა. ხო და დააბია ახლა ყველაფერს ხომ აბამ ერთმანეთს. ვერ დავაბიე. მო მოიცა ამას და ამაზე დავაბიო. ჩემ გადა. ხო, კაი დავიღოთ, არ დამიკარგო. არ დაგიკარგო. ეს იყოს დახურული, რომ ერთი საათი მაინც იძინოს ბაბუამ ბებო, ცოდვა. საათი რომელია ბაბუა და ექვსზე მოვიდა. ადრე გაიღვიძა დღეს. არ გავაკეთე. გააკეთე? კი. ოჩახ. 100-ზე უნდა იყოს. რატო? იმიტომ რომ ისე არ უნდა იყოს ვიდეოს დროს. კაი. თუ დამიჯერებ, კარგი ბიჭი ვიქნები. მეც და შენც. ხოლმე ექნებით კაი ბიჭი? ხო. გაგიჟდი? რატო? გაგიჟდი? რატო გავგიჟდი? იმიტომ რომ ჩვენ ნადებე ბიჭი ვიქნებით კაიო. ხო, მე ბიჭი არ ვარ, ხო? ხო. გაგიჟდი ქალო. ქალო. შენ ვინ გასწავლა მაი ქალო? შენ კაცი ხარ? ჰა? შენ? მე კაცი არ ვარ, ხო? კაცი ხარ, მაგრამ კაცი ბებო ხარ შენ. კაცი ბებო ვერ ვიქნები, ხო? მე ქალი ვარ. გავგიჟდი? გაგიჟდი. ეხლა ბებო, მე და შენ სერიოზულად დავილაპარაკოთ, ხო? კი. ხო. და რაზე დავილაპარაკოთ სერიოზულად? არ ვიცი რაზე. იმას გიხსნიდი ბებო, რომ მეც რომ შენ ხელა ვიყავი, ხო. შენნაირი ცელქი ვიყავი. მაგრამ რომ გავიზარდე, მერე აღარ ვარ ცელქი. მიხდი? და შენც რომ გაიზრდები, აღარ იქნები ცელქი, ხო? არა? სერიოზულად ხომ ლაპარაკობთ? აუ, ასე ვლაპარაკობ. ჰა, ასე ასე ასე. აბა როგორ? აბა როგორაა სერიოზულად? სერიოზულად არ ვიცი როგორ. სერიოზულად როგორ არის და ასე რომ მე და შენ მშვიდად ვზივართ და წყნარად ვლაპარაკობთ და ერთმანეთს რომ ველაპარაკებით და შენ რომ არ ცელქობ და მე მისმენ, ეს არის სერიოზული ლაპარაკი. ხო, აბა. ხო, აბა. ხო და რაზე ვილაპარაკოთ ახლა მე და შენ? არ ვიცი. არ იცი? არ ვიცი. მაშინ მე შენ მითხარი, ეს ამდენი რომ გაქვს ნატკენი ფეხზე? ხო. სად იტკინე? სად იტკინე? ხო. მე ბინძურ იმაზე გავიჯვერი დავიბინძურე და ვიტკინე. და ახალი ჩავაცვე და ვიტკინე ახლა. და გადავარდი მერე ველოსიპედიდან? არა, სკუტერიდან, სკუტერიდან. აა. ხო, მე და ასე იყო გაფუჭებული სკუტერით ვიკატავ. არ იცოდი შენ რომ გაფუჭებული იყო? ხო, სკუტერი, გაფუჭებული სკუტერით ნული იყო ძლივს გაკეთებული. ძლივს გაკეთებული? ხო, და მერე იმ სკუტერით დავიმტვერი. ვის იყო? დაიმტვერი. მერე რა იტკინე ბები? მერე აქ ვიტკინე. ფეხი და ხელი აქ. იტირე? ხო. იტირე ბევრი? ჰა? ბევრი იტირე? ხო. მერე წამალი წაისვი თუ რა ქენი? და იგი ხელი აქ ხელი ძლივს და კი აი ვიტკინე. ხო და ეს გავიკეთე. ხო, მოგრჩენია ბებო. აი, აღარ გაქვს ეხლა, მაგრამ სკუტერზე კიდე დაჯდები და იკატავებ? რა სკუტერი? სკუტერზე. ხო. შენ სად? ჰა? შენ სკუტერზე დადგები კიდე? კიდე? ხო. ჩემი სკუტერი გაკეთებულია რულიზე. გაფუჭდა? არა, გაკეთდა. მმ. ხო, სხვისი სკუტერი გაფუჭდა და ძლივს გააკეთა რული. ჰა. რა იყო, გეძინება? არა. ისე გადავბრუნდი. აა, ისე. ჩვენ რომ ვილაპარაკოთ? ხო. ჰე. ხო, ვილაპარაკოთ. კიდევ რა ვილაპარაკოთ, აბა? რა არის ვიტყვი? ხო, შენ ვის ელაპარაკე დღეს? შენ. ტელეფონზე ვის ელაპარაკე? თბილისში ვის ელაპარაკე? გელა. გელას? კიდე ვინ იყო იქ? დიახ. კიდევ? სარა. სარა. აა. და შენ მოგინდა იქ თბილისში წასვლა? ხო, მომინდა. და ბაბუას ვუთხრათ, ხო? ხო და აქ სიტყვა დავამეტე და ბაბუას გამო. ბაბუ და ბაბუაზე რომ გეთქვა და გავიწყდა? ხო. რომ გაიღვიძებს მერე უთხრათ. მე უთხრათ? კი, აბა. უთხრათ უთხრათ მერე რომ წაგვიყვანე თბილისშიო, ბაბუაო. აა, შენ მითხარი აა? შენ რამდენჯერ მითხარი? მე გითხარი რომ გაიღვიძებს მერე უთხარიო. ხო, მაგას რამდენჯერ მითხარი? ხო, ეს გითხარი. აა, ო, ვიცი. გინდა მამას უთხრათ რამე მოგიტანოს? ბაბუა მოგიტანა წვენები მოგიტანა. ხო, კი. პეჩენიები მოგიტანა. კიდე რა მოგიტანა? ჩიფსები მოგიტანა. ბებო, გიგას რა ვუთხრათ? არ ვიცი, არ ვიცი. გინდა რამე ვუთხრათ? არა, ეს ყველაფერი წამოიღო. ბაბუამ და რაც უნდა კიდევ ჩემ მიტკილეული. აა, ბაბუამ მოიტანა ყველაფერი და მეტი ტკბილეული არ გინდა? რა ჭკვიანი ხარ ბე? ხო, აბა, ამას მიტკბილე. ძალიან ჭკვიანი ხარ შენ. ახლა უთხრათ რა უჭირს და პრობლემა აქვს. რა? ბაბუას. რა პრობლემაა და ძინავს ბებო, როგორ გავაღვიძოთ ეხლა, ძინავს? ვერ გავაღვიძებ? არა. ვერაო? ხო, მერე გაიღვიძებს. თავისით გაიღვიძებს? კი, თავისით გაიღვიძებს და მერე უთხარი. მერე ცოტა ხანში ბებო დაძინებას რომ დავაპირებთ, მერე ხომ იბანავებ? არა. ჰა? მე თვითონ? მე შეგიყვან იქ, ხო, შენ თვითონ იბანავებ და მერე მე დაგბან ბოლოს. ბოლოს? ხო. ხომ იბანავებ ძილის წინ? კი. ხო. კიდე გამაგონდა? ხო. და ასევია რო? ხო. ასე? ხო. მე არ მომწყდება კისერი? არა. მეტკინება? არა. რა არის ახლა ეს? კიდევ დაგადი ახლა. მინდა რომ ასე მომწონდეს და ამიტომ დაგადი. შენ მოგწონს, მაგრამ მე კი არ მომწონს. მე და შენ მოგწონს ყველას. ო? ორივეს მოგწონს. შენ რომ მოგწონს, მეც უნდა მომწონდეს? ხო. როგორ უნდა მომწონდეს? მატკინა კისერი. გატკინა? ხო. შეგივარდა კი? ხო, მატკინა. არა უშა. ო? <laughs> არა უშავს. აუ. მაკოცე მაშინ და აღარ მომირჩება და არ მეტკინება. ნახეთ, ნახეთ, რა ცელქია და რა მოусვენარი, ნახეთ. ვერ ჩამოვიყვანე იქედან. ნათანიკო, ჩამოდი ბე. რატო? რატო და ჩამოვარდები? გესმის? ხო. ჩამოვარდები, ვსიო, მოუშვი. დაკეტე წყალი და ჩამოდი. რატო? ჩამოკიდებულია. ამიტომ უნდა აქ მოსვლა, რომ არაფერს არ ვუშლით. არ ვიქცევით სწორად. ვიცი. მაგრამ ვერ ვუყვირებ, რა ვქნა. ახლა მე ვედი მე. ახლა მოხვედი? ხო. აა, ბაბუა სადაა? დინა დაიღა და სამუშაოზე სამუშაოდან მოვიდა. ო, და დაიღალა? ხო. შენ მერე წყნარად ხარ? კი. არ ხმაურობ? არაო, გაგითხარ. აა, მამა სად არის? სამუშაოზე. აა. კაი მე სუცე დაგირეკავ. მერე დამირეკავ? ხო, სუცე. არ გცალია? უი, ტელეფონი დამივარდა. 10-ზე დაგირეკავ. 10-ზე დამირეკავ? ხო, სუცე. აა, კაი მაშინ. კაი, დამირეკე, გელოდები. მიდი შენ დაიბანე და მეც მოვალ აქ და დაგბან. რა ქნა ნახე, ნახეთ რა დღეშია ყველაფერი. ნახეთ დაასველა, ჩაჯდა. წყალში ჩაჯდა, დააქცია და იბანოვა. წავიდი ეხლა დავბანო მივხედო და მოვაწესრიგო.. მალაობა კაი იყო? შემომხედე? მეგობრებო, მე რა ფორმაში ვარ, ნამდვილად ვეღარ გეტყვი. ვაბანავე ეხლა მეგობრებო. ეხლა 10 გახდება, დავაწვენ უკვე და ჩაიძინებს, თორე მეძინებოდა წაღალაც. აი, დღეს სხვანაირად ვერაფერს ვერ მოვიტანდი თქვენამდე, თუ არა ნათანიკოს გარდა. სიმართლე გითხრათ, საჭმელი ისე რაც იყო ის და ცივი რაღაც კერძებით გავიარეთ, რომ მთელი დღე ვადგივარ ამას. ჩაბარებულია, დატოვებულია და ერთი წუთით არ მინდა ყურადღება მოვაკლო და ან რამე იტკინოს და ან რამეზე იტიროს. ხო და მთელი დღეა ვადგივარ თავზე მას. თავდაყირა გვაქვს ყველაფერი სახლში, მაგრამ არ ვაქცევთ მაგას ყურა, თან ვალაგებთ და თან ისე ვურევთ მე და მან ერთად. თან ვერთობით, თან დრო გაგვყავს, თან მხიარულობთ და რა ვიცი, კიდაღამ და დღეს ასე. თქვენც გიხაროდათ ნათანიკოს მოსვლა, ისეთი კომენტარები მომწერეთ, მადლობა ყველას. თითოეულ თქვენგანს დიდი მადლობა მეგობრებო. ყოველ დღე რომ ჩემთან არ არის, მინდა რომ მაქსიმალურად ჩემიდან გულნატკენი და ისეთი არ წავიდეს, რომ ხვალ მოსვლა არ მოუნდეს მაგალითად. და ყველაფრის უფლებას ვაძლევ. ვიცი, არასწორია, სწორი აღზრდა საჭიროა. მე პირიქით ვანებივრებ და ვაძლევ იმის საშუალებას, რაც არ არის სწორი, მაგრამ ეხა თვეში 3 და 4 დღე არაფერს არ გააფუჭებს, მე ვფიქრობ. დაგემშვიდობებით, მეგობრებო. მშვიდობიან ღამეს გისურვებთ. მოვალ ხვალ დილით, როგორც მოვახერხებ ისე. ხვალამდე. კოცნით გეფერებით ყველას.